მინიფეხბურთის ფესტივალი მზრუნველობა მოკრებული ბავშვების მონაწილეობით 14 ნოემბერს დაიწყება. ტურნირში ორი ბავშვთა სახლის, სოს ბავშვთა სოფლის აღსავსრდელების და საქართველოს კარიტასის აღსავსრდელთა შორის 12-დან 14 წლამდე 48 ფეხბურთელი შეირჩა. მათ 6 თვის მანძილზე პროფესიონალი ფეხბურთის თველები ავარჯიშებდნენ. ბავშვებს გადაეცათ სპორტული ეკიპირება, ტურნირის ფარგლებში ერთმანეთს 6 გუნდი შეეჯიბრება. ტურნირის მასპინძელია საფეხბურთო სკოლა საბურთალო. ფინალი 18 ნოემბერსაა დაგეგმილი. საერთებიან აღნიშნული ესე ვთქვათ მზრუნველმოკლებული ახალგაზრდები, რომელიც ესე ვთქვათ შემდგომში გააგრძელებენ ვარჯიშს საბურთალოს სკოლაში, რა თქმა უნდა წარმატებულ გუნდებს გულისხმობ და ვფიქრობთ, რომ მომავალში ეს ინიციატივა საქართველოს რეგიონებსაც მოიცავს. ვარჯიში მიმდინარეობს უკვე დაახლოებით 7 თვეა, ბავშვების მონდომება ძალიან დიდია, ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა რომ გადავუხადო სპორტის და ახალგაზრდობის სამინისტროს და ასევე ფონდს მხარდაჭერისათვის, რომ ხორციელდება ეს გრანდიოზული პროექტი.